APM Terminal Spot-ի საზღვაო კოდექსში შესატან ცვლილებებს ეწინააღმდეგება. Კერძოდ 2022 წლის 4 აპრილს საქართველოს პარლამენტმა წინასწარი გამოცხადების გარეშე დაჩქარებული წესით დაიწყო საქართველოს საზღვაო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კანონ პროექტის განხილვა. Როგორც APM-ში აცხადებენ, აღნიშნული ცვლილებები არსებითად ცვლის Spot-ის საზღვაო ნავსადგურის ამჟამინდელ სამართლებრივ მოწესრიგებას, კერძოდ ზეგავლენას იქონიებს ნაოსნობის უსაფრთხოებაზე სერვისების მიწოდებაზე, ასევე ფოთის საზღვაო ნავსადგურის საზღვრების ფარგლებში არსებული ქონების და ინფრასტრუქტურის მართვაზე. Ამასთან ცვლილებები გავლენას მოახდენს კომპანიის ზოგიერთ უფლებაზე. Სწორედ ამიტომ APM Terminal Spot-ი შეშფოთებას გამოთქვავს დაგეგმილ ცვლილებასთან დაკავშირებით და სთხოვს საქართველოს პარლამენტს მხედველობაში მიიღოს დაინტერესებული მხარის APM Terminal Spot-ის ინტერესები, შეაჩეროს კანონ პროექტის განხილვა და გაიხმოს კანონ პროექტი. საზღვაო კოდექსში საქართველოს პარლამენტს ისე ჰქონდა დაგეგმილი მოსვენების გამო დაჩქარებული ცვლილებების შეტანა, რომ APM Terminal-მა, როგორც Spot-ის საზღვაო ნავსადგურის ოპერატორმა, გაიგო პრესით. აქ არ იყო ჩართული, როგორც დაინტერესებული მხარე, არ მონაწილეობდა კანონ პროექტის შემუშავების პროცესში და შემდგომში, როდესაც ნახეთ, კანონ პროექტს ახლავს განმარტებით ბარათ, რომელიც ძალიან ზოგადია და არ არის სავალთო მოსალმარი შედეგები საექსპერტო შეფასება. და თქვენ კი ხვდებით, აი თქვათ, როდესაც ჩვენ აღვრებით თქვათ სხვა დაინტერესებულ პირებს, ესე მაგრამ როდესაც სხვა სპორტის ტელევიზიას ვესაუბროთ, თქვენ ხვდებით რა ხელო მნიშვნელობას წარმოადგენს APM Terminal-ი როგორც ინვესტორი. ჩვენი მთავარი თხოვნა არის ის, რომ ჩვენ წარმოადგინეთ საკმაოდ არგუმენტირებული გასაბუთება პარლამენტში, განიხილონ, გამოითხოვონ დაჩქარებული წესი პროექტის განხილვა, გამოითხოვონ კანონ პროექტი და ჩვენ დავაგზავნოთ როგორც საკანონმდებლო ადრესზე აღმასრულებელ ხელისუფლებასთან კონსულტაციების რეჟიმში გადავიყვანოთ განხილვა. Როგორც APM Terminal-ის ადმინისტრაცია აცხადებს, APM Terminal Spot-ი ყოველთვის უზრუნველყოფდა და უზრუნველყოფს Spot-ის საზღვაო ინფრასტრუქტურაზე წვდომას თავისუფალ და თანაბარ პირობებში.